26 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს ახალ შემადგენლობას სრულიად განსხვავებული ელექტრონული წესით აირჩევს, რისთვისაც მუნიციპალიტეტებში კომისიების ხელმძღვანელთა და წევრთა ტრენინგები ტარდება. როგორც გურჯაანის 12 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ მაია ჩუთლაშვილმა განაცხადა, მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებისთვის სრული მზაობა არათა პროცესმა სამართლიან და მშვიდ გარემოში ჩაიაროს. საარჩევნო ადმინისტრაციამ დაიწყო საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირებისა და წევრების გადასამზადებელი ტრენინგები. სწავლების ცენტრის მიერ შექმნილია სპეციალური სასწავლო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ამ ტრენინგების 5 ეტაპად განხორციელებას. დღეს მიმდინარეობს ტრენინგი, რომელშიც ჩართული არიან ჩვენი საუბნო საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირები. მომდევნო ეტაპებზე უკვე, რა თქმა უნდა, ჩაერთვებიან კომისიები მთლიანი შემადგენლობით. კომისიის წევრები და ხელმძღვანელი პირები გაეცნობიან ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც უკავშირდება მათ მიერ განსახორციელებელ საქმიანობას კენჭისყრის დღეს და ასევე გაეცნენ იმ ტექნოლოგიურ მოწყობილობებს, რომლის გამოყენებითაც 26 ოქტომბერს მოხდება კენჭისყრის პროცესის განხორციელება. მინდა განვაცხადო, რომ ამ ტრენინგების შემდეგ დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ტრენინგის მონაწილეების კვალიფიკაციის დონე კიდე უფრო გაიზრდება და ჩვენს მიერ ჩატარებული არჩევნები აბსოლუტურ შესაბამისობაში იქნება როგორც საერთაშორისო სტანდარტებთან, ისევე საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობის მოთხოვნებთან.